مولودنელი აღმოჩნდა ჩემთვისაც ნამდვილად რადგან არავინ არ ელოდა მას რომ აი ამ ინფრასტრუქტურული ხელშეწყობის შემდეგ მონასტერი ऐसे უწევდაიკეტებოდა ა ტურისტულად ეს არის მიმზიდველი ადგილი ძალიან და მრეულიც საკმაო რაოდენობით ამოდის. ამიტომ მე ვფიქრობ რომ გარკვეულ ნაწილამდე სადაც ნაკლებად საფхиფათოა ყველას უნდა შეეძლოს ამოსვლა. ამ ეტაპზე შეზღუდულია, მხოლოდ და მხოლოდ მათ შეუძლიათ ამოსვლა, ვინც პირადად ჩემთან არის და ეტყვის რომ აი мамаოსთან ვარ და ამის შემდეგ უშვებენ ხოლმე. რაც შეიძლება كويس ფასს გახშირებული ნამდვილად არის, ინტენსიური არის. თუმცა ხანდახან ცუვა ხონმე. ეს ასე ხდებოდა მთელი ამ 7 წლის განმავლობაში, რაც მე აქ ვარ. რაღაც სერიოზული ხვათაცენა აქ არაზეც არ მომხდარა. ეს ცუვა ძირითადად წვმიანობის ძрос, ქარიანობის ძрос გაზაფხულზე, ოდესაც ესეთი პასიური სეზონია. არანერა დასამალი არ არის და მინდა მოგახსენოთ, რომ მონასტრისთვის ერთადერთი საცოცხლო თაუცილებელი წყარო არის ედვარდის შესაწირი, რომელიც ვიზიტორთა მეშვეობით ამ მონასტრს გააჩნია. მონასტ ეს არ გააჩნი არანარი მაღაზია, არანაირი სხვა და სხვა საშუალებები და ის არის დამოკიდებული აბსოლუტურად შესაძਿਰზე. იმaze, რასაც ადამიანები საკუთარი ნებაყოფლობით გაიღებენ ხოლმე მონასტრისთვის. ამიტომ ვიზიტორთა სიარული აქ და მათი ვიზიტი არის ჩვენთვის საკეთოცხლთ მნიშვნელოვანი.